დავუბრუნდეთ გიორგი ჩვენ სიმღერას, რომლის პრემიერაც გველოდება FM 104-სა და 4-სა და მოდი მაქსიმალურად ბოლომდე მოგანდობ შენ. რა არის რომ სიმღერა რომლის პრემიერაც იქნება და თან სტუმარი ყავს ხაზე? ყველაზე მთავარი ის არის ადამიანი ყოს ხაზე, რომელიც არის კომპეტენტური. ახლა ამასთან თუ უკეთესად ისაუბრებ, ჩემზე ბევრად უკეთესად, მიუხედავად იმისა რომ ეს პატარა ნაწილი ვარ ამ პროექტის, ვინც არის სულის ჩამდგმელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მივესალმოთ, ეს არის ბუკა კარტოზია, დილამშვიდობისა ბუკა. დილამშვიდობისა გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, გმადლობთ რომ გვერთვებით ამ დილადრიან პირდაპირ ეთერში. ბუკა, პირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ, რა პროექტია ეს, რაშიც მე თავი გამაყოფინე, რა არის ეს? ა მოკეთე ეს პროექტი დაიბადა როგორც სიტყვა და ესე მუშაობის პროცესში რა, რომ ამაზე არ მიფიქრია და ორი ნაწარმოები მოხდა ისე რომ ძველი თბილისის თემატიკიდან ავიღეთ ორი ნაწარმოები და გავაკეთეთ მათი არანჟირება. ძალიან საინტერესო მუსიკოსებთან ერთად, ანუ ანსამბლი კვინტესენსი, ახალგაზრდა მომღერლებისგან შემდგარი ექსპერტია, როგორც მოგეხსენებათ, და კიდევ ისეთი მომღერლები, რომლებსაც მე ყოველთვის მიყვარს და სიამოვნებს მუშაობა. არის პირველ რიგში გიორგი სუხიტაშვილი და აკაზამბახი. უღრმესი მადლობა შენ ბუკა ამისთვის. გაიხარე ჩემო გიორგი. ესე იგი და იმდენად საინტერესო გამოვიდა ეს ორი კომპოზიცია, რომ დაიბადა იდეა რომ გაკეთებულიყო ციკლი ასეთი ძველი თბილისის თემატიკაზე. თვითონ პროექტსაც დავარქვით, ესე არ ვიცი ჯერაც დავარქვით, მაგრამ ნუ ასე ვეძახით ძველი თბილისი. და ესე იგი პირველი კომპოზიცია რომელიც გაკეთდა, ეს არის ვაჟა აზარაშვილის ძველი თბილისის სურათებიდან, ეს არის მინიატურა ისანი. ეს დაწერი კი კამელორკესტრისთვის და სიმებენ პარტიისთვის, რომელიც არ გაჟღერებულა ესე ვოკალში. ანუ ძალიან საინტერესო გამოვიდა, ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა კონცერტზე, რომელიც შედგა 17 ოქტომბერს ჯანსუღ კახიძის ცენტრში და შემდეგ უკვე მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა და ძალიან დიდი გამოხმაურება ამ სიმღერას. იმაზეც ვისაუბროთ, რას გეგმავთ ახლა ჩვენ, მაგრამ მე რაღაცეები ვეცი, მაგრამ მენელმაც რო იცოდეს რას გეგმავთ, როგორც გამორიცხული არ არის რომ კიდევ ერთ სიმღერა ვთქვათ ჩაიწეროს, ხო? ჩაიწერა უკვე და მაგიტო ვიძახი, ჩაიწერა და უკვე მინდა რომ შეიძლება ვუთხრათ უკვე ჩემს მენელს. კი, რა თქმა უნდა, აბა ბუკა გეტყვის ამ ყველაფერს, რას ვაკეთებთ. კი, ესე იგი მეორე კომპოზიცია რომელიც უკვე ჩაიწერა და ახლა მზადდება უკვე საბოლოო სახით იქნება ალბათ ერთ კვირაში. ეს არის გიორგი საბაძის კომპოზიციებზე შექმნილი, ანუ ორი სიმღერა გვაქვს აღებული, ორი კომპოზიცია. ეს არის მუხამბაზი, რომელსაც თავის დროზე შეასრულა და დღემდე საოცრად ასრულებს ალბათონ ანიბრეგვაძე და ვინაც ხარ მოწოლების დიდია, ეს კი მიდან სატელევიზიო სპექტაკლიდან ჯერ დაიხოს, მე იქოცინ ეს გავაერთიანე ისტორიის სიმღერა და დაუპირისპირეთ ესე გრაციოზული ქალბატონის ნამღერი ოსეფას სიმღერას და ძალიან საინტერესო. რა შეეხება თვითონ ბავშვების, ვთქვათ, ბავშვები უკვე ისე ვერ ვეძახო მე ახალგაზრდებს, ვთქვათ, იმიტომ რომ ბავშვებს პატარები იყვნენ რომ შეიკრიბნენ, მე გაიზარდნენ. ანუ რას გეგმავენ ისინი ზოგადად, რას გეგმავთ, იმიტომ როგორც ვიცი ყავს შენ სხვა შემადგენლობებისთან ერთადაც თანამშრომლობ, რა გეგმები გაქვს, რას გეგმავ კიდე? რა შეეხება ბავშვებს ეძახი მე მაინც ახალგაზრდებისგან და შემდგარი ჯგუფითკო, მაგრამ მაინც ბავშვები არიან გოგონების ასაკით 15 წელია და ბიჭების 20, და მაინც ბავშვები არიან ჩემთვის. ესენი, ნუ რა ვიცი, ეს არის ჩემი პირველი პროექტი, რაც გავაკეთე ამერიკიდან დაბრუნების შემდეგ საქართველოში და ძალიან ძვირფასი პროექტია ჩემთვის ეს და დღესდღეობით უკვე ისეთ ეტაპზე არიან ესენი, რომ ეს ახალგაზრდები, მოდი ესე ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო კონცეფცია მათი დაგეგმილი. უბრალოდ რაღაცები გვიშლის ხოლმე ხელს ამის ანსამბლის დაანძიმე რაღაცა არის, რა ძიმე თუ ისია მომღერლისთვის და ამას წინათ მოხდა ერთ-ერთი წევრის ჩანაცვლება, ამიტომ ბევრი გეგმა გადაიწია
რაღაცა 6 თვით იქით, ასე ვთქვათ. მაგრამ ეხლა რაც არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ამერიკაში გეკმება მათი კონცერტების ციკლი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ჯაზ კლუბებში და იქაური პროდიუსერები არიან ამითი დაკავებულები. ძალიან კარგი. რა ვიცი, ბავშვები დღესდღეობით ისე ჟღერს ეს ანსამბლი, რომ რა ვიცი, აი მოისმენს და ნახავს, ეს არის ნამდვილი, აი ეს ტანდემი რაც მოხდა ახლა, კვინტესენსი, გიორგი სუხიტაშვილი, მაკას ამბახიძე, არის კიდევ გოგამესხი, აი ისეთი ჟღერადობა აქვს რა, ეს დასრულებული, აი ორკესტრი გეკონებათ ნამდვილად. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ბუკა იმისთვის, რომ დილა ადრიან წამოხდი ფერსა და ჩვენ ჩაგვერთე. ეს ჩემი ჩვეული დრო არის. ა უკაცრავად. უკეთ გძნობთ მაშინ ახლა თავს. მაშინ მომეშაგულზე ეს სადარდებელი. მადლობა თქვენ რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში, მე პირადად დავინტერესდი თუ როგორი გამოვიდა საბოლოო და რა შედეგი მივიღეთ ამ მუშაობისას და ჩვენ მსმენელსაც მოდით შევთავაზოთ და მოვასმენიოთ ახლა ეს. მადლობა ბუკას დამშვიდობებით და მადლობა ბუკას. წარმატებული დღე თქვენ. გიწურვეთ წარმატებულ დღეს. დიდი მადლობა. ასევე ჩვენ კი ნახოთ აბა რა გამოვიდა, უკვე ვისაუბრეთ თემაზე თუ როგორ შედგა ეს სიმღერა და მისი პრემიერა გვაქვს ახლა. ჩვენ FM 104-ის შემდეგ დაგვრჩება ზუსტად 2 წუთი და შეგიძლიათ ეს 2 წუთი გამოიყენოთ იმისთვის, რომ გითხრათ მოგეწონათ თუ არ მოგეწონათ ეს სიმღერა. მე მგონი პირველი ჯობს.
აი ესე ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და შედგა ნამდვილად პრემიერა FM 104-ზე და მე მინდა გითხრათ მინიატურა ისანი დაგაფასე დასაწყისი და ბოლო მომენტი და ყველაზე მეტად აღოდ ნიპოტიზმი არაფერ შუაშია მართლა ისეთი რაღაცა განწყობა მოაქვს ამ სიმღერას სმენელიც დაფასებს და ნახოთ რა სიტყვის ის დილო მშვიდობისა დილო მშვიდობისა კიდევ მოგესალმებით მოგესალმებით რა თქმა უნდა და წეღან გიორგიმ როგორ თქვა მოვეფერები დათო ჯაფარიძეს ის ტელევიზიის ჯაფარიძეთიდან სათავეებში იდგა იყო ასევე დათო ევგენიძესთან და ძალიან საწყენია გიორგის კარგად ეცოდინება მუსიკოსიკაცია დათო ევგენიძის ფრინვალე კონცერტი რომელიც მას ინდოელებთან და ცხონებო გლახო ზახაროვთან ერთად გააკეთა და ვერ იხირა ეს სინათლე ეს ფრინვალე კომპოზიცია დათო ჯაფარიძე კი მართლა არაჩვეულებრივი პიროვნება და ქართული საქართველოს პერგაშების მეტეია სიმღერა როგორ მოგეწონათ რა თქმა უნდა ძალიან კარგი იყო და კიდევ ერთ მადლობას მოგიხდით და კითხვა მქონდა გიორგისთან. ალო. გისმენთ. კი, გიორგი, აი თუ თქვენ რა გაუშვით ის შინის არაჩვეულებრივი კავკასიან დანს. ისე სტრაფად მოვარდიშე პნევმატურ ხალხზე და ხელები მაგ დაგუიებული და ფეხები ინტენსიურად ისე სტრაფად. და კითხვა მექნებოდა ესეთი, მან შინში იყო არაჩვეულებრივი ინდოელი ოქროკაცი შანკრი ლალი, რომელიც ძალიან კარგად ასრულებდა რაჩაპურის ხაჭაპურს, კარგად გახსოვს ეს კომპოზიცია. ეს კაცი აქ არის საქართველოში დარჩა თუ წავიდა? არ ვიცი ზუსტად კონკრეტულად არ ვიცი, იმიტომ რომ ეს როგორც ვიცი არ არის საქართველოში, არ არის ამ თვითონ არ არის შესაბამისად არ არის. მოკლედ ჩვენ დაგემშვიდობოთ ესე რაჩაპურის ხაჭაპურის სურნელით გავალთეთ ერიდან.